спасибо. Я вам говорю, что мы сегодня там пары были. Я говорю, сейчас мы будем делать, что он ставит все это. Დღევანდელ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელმა იოსებ ხუციშვილმა დაამყარა მსოფლიოს რეკორდი ორ სახეობაში. აღნიშნულთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობა ყველანაირად ხელს უწყობს თანამშრომლებს თავიანთი სპორტული ფორმის შენარჩუნებაში და მათ გვერდში უდგას ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმართულებით. ორჯერზე დავამყარე ახალი მსოფლიო რეკორდი, იყო ახალი კატეგორია, უნდა გადამაჭარებებინა 25 მოძრაობას. გავაკეთე 33 მოძრაობა, რაც არის მსოფლიო რეკორდი. მეორე არის გინესის რეკორდი, იყო ცალხელზე აზიდებში. წინა რეკორდი მქონდა გაკეთებული 46 მოძრაობა და შევცვალე 56 მოძრაობით. დიდი მადლობა მინდა გადაგუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერისთვის. Это логистикис департамент.